საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობ. Თაღლითური შემთხვევები, რომლებიც სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფის, მათ შორის ენი დესკის მეშვეობით ხორციელდება ეროვნული ბანკი, მომხმარებლებს ახალი თაღლითური სქემის შესახებ აფრთხილებს, როგორც ირკვევა თაღლითების სარეკლამო რგოლებით, სოციალური ინჟინერიით, თანხის დაბანდების სანაცვლოდ, მაღალი საშემოსავლო უკუგების დაპირებით და სხვა მეთოდებით მომხმარებლებს უბიძგებენ კუთვნილ ელექტრონულ მოწყობილობებში, მათ შორის მობილური ტელეფონის აპარატში გადმოწერონ და დაინსტალირონ სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფა აპლიკაცია, რომელიც თაღლითურ აღნიშნული მოწყობილობისა თუ სხვადასხვა აპლიკაციების, მათ შორის მობილური ბანკის, ეგრეთ წოდებული SMS შეტყობინებების და ასე შემდეგ დისტანციურად კონტროლისა და მასზე ზეგავლენის საშუალებას მისცემს. დაფიქსირდა ისეთი შემთხვევებიც, როცა თაღლითებმა შეძლეს მომხმარებლის სახელით სესხის კრედიტის გააქტიურება, დეპოზიტების ბადამდე შეწყვეტა და თანხების სხვადასხვა ანგარიშებზე გადარიცხვა, მათ შორის ვირტუალური აქტივების შესაძენად. რამდენად მწვავედ დგას დღეს ფიშინგის პრობლემა საქართველოში, რა სქემებით გვარავებს და რა უნდა ვიცოდეთ თავის და საცავად 15 საათზე და 30 წუთზე სტუმართან ერთად გავშლით თემას. Სააგენტო აწარმოებს საქართველოში კაპიტალის ბაზრის მხარდამჭერ პროგრამას იწყებს, რომლის ფარგლებშიც კომპანიებს ობლიგაციების გამოშვებაში დაეხმარება. 2024 წლისთვის დაგეგმილია 15-მდე ბენეფიციარის მხარდაჭერა, რომლებიც 150 მილიონამდე დამატებით საინვესტიციო რესურსს მოიზიდავენ. უკვე გაწერილია იმ პროგრამის დეტალები და კრიტერიუმებიც, რა თანამონაწილეობით და რა შემთხვევაში მოხდება ბიზნესის მხარდაჭერა, როგორ აპირებს და რა თანხას დახარჯავს თავრობა კერძო სექტორისთვის, დაფინანსების ალტერნატიული მოდელის ხელშეწყობისთვის. Met details will be shared with you. Rekordული შემოსავალი IT სექტორიდან 2023 წელს IT ინდუსტრიან მომსახურების ექსპორტიდან 784 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს თანხა 283 მილიონი 53%-ით არის გაზრდილი. გასული წლის კვარტალში ყველაზე მეტი შემოსავალი სექტორმა პირველ კვარტალში მიიღო და 231 მილიონი დოლარი შეადგინა. შემდეგ კვარტლებში კი ზრდა შენელდა, რაც მიგრაციული ეკონომიკური ეფექტის თანდათანობით შენელებითაა გამოწვეული. Ხარჯზე გაიზარდა შემოსავლები IT სექტორში და რა მოლოდინები აქვს დარგში. გიგა ბენია მუშაობს თემაზე და დეტალებით შემდეგ გამოშვებაში შემოგვიწდება. Რუსულმა აზიმუტმა სანქტ-პეტერბურგი თბილისის მიმართულებით ავიარეისების შესრულება დაიწყო. რეისები კვირაში ორჯერ ხუთშაბათს და კვირას შესრულდება. საქართველოს დედაქალაქში ავიარეისები იქნება პირველი საერთაშორისო მიმართულება აზიმუტისთვის, უკოვის საერთაშორისო აეროპორტიდან, აცხადებს აზიმუტი, რომელიც ავიარეისებს საქართველოში უკვე ასრულებს მოსკოვის მინერალური წყლების სოჩისა და უფის აეროპორტებიდან. ამ დროისთვის სანქტ-პეტერბურგ თბილისის შორის უკვე დაფრინავს ჯორჯიან ეირვეისი კვირაში ორი სიხშირით და რედ ვინგსი კვირაში სამი. Ლექსიარენა 31 მაისს ჩანიშვილის სკორპიონსის კონცერტის საფასო კატეგორიების შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. კონცერტი დასასწრებად ბილეთების ღირებულება 155 ლარიდან იწყება და VIP ზონის ფასი 550 ლარს ახდენს. მსურველებს ბილეთების შეძენა 165, 220 და 240 ლარადაც შეიძლება. გარდა ამისა, ბილეთების გაყიდვა ხვალ, როგორც ცნობილია, 3 აპრილს 10 საათიდან ბლექსიარინას ვებგვერდზე და TGZ-ზე დაიწყება. ბლექსიარინას ვებგვერდზე სტარინგის ბილეთებს შეიძლება მხოლოდ TGZ-ზე ნებისმიერ სხვა კატეგორიას. როგორც ცნობილია, 2024 წელს სტარინგ ჯორჯიას ფარგლებში პირველ კონცერტს One Republic-ი 10 მაისს ჩაატარებს. სკორპიონსის შემდეგ ბლექსიარინა სცენას ჯანგლ დაიკავებს. სტარინგ ჯორჯიას კამპანია გასულ წელს საქართველოს მთავრობის ინიციატივით დაიწყო და ორწლიანი პროგრამის დასაფინანსებლად მაშინ ბიუჯეტიდან 70 მილიონი ლარი გამოიღო. Საქმის კურსი 12 საათსა და 30 წუთზე ამით დასრულებულია. განახლებული ინფორმაციით ზუსტად 1 საათში 13 საათსა და 40 წუთზე დაგებულია.